დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია ლეგენდარული ადამიანი, მოძრაობა სტალინელის ხელმძღვანელი ბატონი გრიშაონიანი. გაშკებიერი გაცვინარ. ეს ბალიშუბლა ცხვარყავს, ახლა დამალულია. არა. პოიზრე გელა საფოლე და ხუდი აჩვენა. გელავა ნოლიდე. არა. არა, ისედა შეკეთება ეცოდა. ის და ხასიათება მერე მომიწევს და. არა. როგორ გძანდები, ბატონო გრიშა? მე კარგად, თქვენ როგორ გძანდები? მე კარგად, მადლობთ, მეც კარგად. თქვენ სახელი არის? გიორგი. გიორგი. გიორგი, დიახ. გიორგი, გიორგი. ვარი? გაბუნია. სხვა გიორგი გაბუნია ვარ, სხვა. სხვა არ ვიცი, მაგრამ შალვა შხათი ვარა. მე შეთა სალაპარაკო დადებდი. ბატონო გასაგებია, ვისაგებია. ბატონო გრიშა, თქვენ ხართ სტალინისტი და სვანი. და რომელზე უფრო ბრაზდებით ხოლმე, ანეკდოტებზე, სვანებზე თუ სტალინზე? სვანებზე ნახევარი ანეკდოტები ჩემი გამგონილია და სტალინ თვითონ იყოლებდა თავს. ეს რა მიგაცაც ცეა ბრაზდებით ხო? ასე ორივე დასაშვები არ ანაირი სიმკაცრის ანეკდოტი შარდაა. ჩვენ გინდოდა გადაცემაში, რომ ესე იგი თქვენ და ბადრიშუბლაზე მოგვეწვიეთ, მაგრამ კიდე კაი დაგვასწრეს. კიდე კაი დაგვასწრეს და გადავჭით. დაგვასწრეს და მე ესეთი არაფერი არ მინახია რა. რა ხდება კაცო? ერთხელ და თამი ახალგაზრდა ბიჭმა და მიცხა რომ ფაბრიკიდან გირეკავო. დია. და მე ხავ ფაბრიკის გაერთიანების გენერალური დირექტორი ვიყავი ამ კახეთში და ფეფრული ფაბრიკები იყო და ალბათ იქაური ძველი თანამშრომელია ვიღაცა და ის მე და შადარი გასო კიდე შემოჩენილი ფაბრიკა რო შენ ფაბრიკიდან მერეკამე არა ბატონო მე სხვა ფაბრიკიდან გირეკა რა ფაბრიკიდან მერე რა ნაწარში შეფრესი ნაწარმს არ უშვებ, ჩვენო იმას გადაცემებს ვაკეთებთ. მივედი, ცოტა ხანს ვიჯექი და მერე შემიყვანეს აუდიტორიაში. ნუ ხედა მოდ, ასე მომღუნდი. რა ხდება მეთქეთ? აი ბატონო გრიშა, თქვენ რო დამპირდით რომ ბადრიშუბლაზე შევრიგდებითო. აი მოგიჭიეთ ახლა რომ საზეიმოდ შეგარიგოთ. შე როგორი ხარ თქვენ? რა სვანური გვარი მითხრა. და ისე გვაქვს გვარი თუ სვანური ოჯახში გაიზარდეთ თქვენ? არა სვანური ოჯახში გაიზარდე. და მე ამ წესით გასავლეთ, შერიგება მეთქი ასე ხდება? ადამიანების შერიგება მეთქი შენ მოგიფიქრებია ახლა მეთქი თქო. მაგრამ დამეწყო რომ აი სტალინს ხო დავარეგია შენთან რომ ბადრი შეურიგდი და რა მე ხო. იჩიჩე ნა. მივა დავა გამოდი. აბა რა უნდა მეცხა რა ფორმა არის შეგების და ეხლა რო შეგამოვარდი იქ და ბაზრის დაუწყებ და ახასვან პროვოკაციას მიწყობენ მე თქვი არა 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 არ გიწყვენ გაიყვანით ბაზრი არ შემოიყვანე ბატონო გრიშა თქვენ გოდი იმ დონეზე არ გიყვართ ბაზრიშუბლაზე რო ვერაფერს ვერიტანთ რაც იწება ესე იგი ბადრიზე აი ბადრიჯანი ბადროს ტყორცნა, თოვლი ბარდნის. არაფერი არ გიყვართ ხო მსგავსი, რაც ბადრზე იწება. არ ეხა საქმე რა შეიძლება?
აბა სხვა მიზეზებიცა გადა კონფლიქტებისა. ამ გომბეშვების მეშინა და ბავშვობაში გველებზე მე. ხოდა ბადრიო მაგიდაზე ასე ჩამოდებს ამ იმას და უკის რო თავს ზედა ასე მგონია ის მეცემე ახლა მაგის დედა ერთი ორჯერ ვარ მაგასთან სტუდიაში ნაყობი თვალ გადამყლაპავდა არ მიცოდი ახლა მერე რატომ ჯურს ასე ეს ვაყაყი და გომბეშო რა ხდება როგორ ხდება რამე ჟოლოგიაში კი წავიკითხე ხა რაღაკი რა არის მაგრამ მე ენციკლოპედიურადაც მივიღე ამაზე ცოდნა აკა ეს გომბეშო თურმე ყოფილა ორი სახის დიახ ერთი არის ჭაობის გომბეშო მეორე არის ბალახის გომბეშო და ჭაობის გომბეშო თუ წყლიდან არ ამოყოფს თავს ისე ვერ დაიყიყინებს და ეს ბალახის გომბეშო უყიყინებს და ყიყინებს ეს ჭაობის ბაღი და გომბეშო რა ეს ბადი რომელიც ჭაობში ზის გაიგეთ ხო ნუ ამოყოფს თუ არა თავს იწუწში იჭებს ყიყინს და თუ გამოვიდა ხმელეთში ხო ხედავ რასაც აკეთებს და ისევ იმ ჭაობში ბრუნდება იმიტომ რომ ეს ყობა საკვებს იქ უმზადება გასაგებია ამის გარდა თურმე გომბეშოს კბილები არაა არა თურმე პიზაბა მაგა შეგიძლიათ ყველა ის ნახოთ და იმასაც აკითხობა კბილების ნაკლებობა რა ალბათ კი ამებადეს და ეკუთნის მრავალ ენოვანთა ოჯახს ესე იგი, ამას მრავალი ენები ჰქონია, ხა გონდეშეს, კარგია და თან კბილები არა აქვს, რომ დააჭირონ ამაზე კბილი. გონ სულ ამბობ. აი, ხო იცი, კიდე ხო იყო კაცი ამფიბიაზე რაღაცა. არ შეიძლება, რომ ბაზარი გონდეშო რო იყოს. მოგეთ, მოკლედ, ბატონო გრიშა. დინარეში რო იხჩობოდეს ბადრიშუბლაძე. დანარჩენ ორ სურვილს კიდე რა სწხოვდით ოქროსთეს. ერთი დამავიწყდა რომ მე თქვამ გომბეშვების თურმე გომბეშვების ორი სახეობაა. დია. ერთი რომელიც გაბრაზების დროს კანიდან უშეს მომწამლავ ლივთიერებას და ახლო-მახლო მდებარე სუს ცხოველებს ანადგურებს. და მეორე როცა გაბრაზდება დურს უშვებს, გაიგეს პირიდან. დიახ. მეცნიერულად მოგკეთდა. ხო და თუ ახლა ოქროს თევზზე მეკითხებით და დახჩობის ამბავზე, ხო? ყოველ შემთხვევაში ბადრის არ მიეკაროს, იმიტომ რომ იქნება გაბრაზდეს ეს რამონის შესკე და გამოუშვა შხამი და შემოგვაგდეს ეს ოქროს თევზი. მოკლედ. დინება რომ აგზავნა. ეხლა ნახეთ ბატონო გიშა რას გქვით. დინება. დინება რომ აგზავნა პირდაპირ ეთერში, ასე თქვა და ჯარიმა რო იყოს ამაზე. კი. გადაიხდით ჯარიმას და მაინც შეაგინებთ ბადრიშუბლაძეს? რამდენადაც მეტი ჯარიმას დააგერე, რამდენად მეტად შევაგინე. სესხს ხო არა იღებთ ბანკში მაგისთვის? სესხს კი არა, გავყიდი ყველაფერს. ბანკთან არ მივარ, ბანკთან არა, ბანკი არ მივარ. ბადრიშუბლაძის გინების გარდა სხვა ჰობი რა გაქვთ კიდე? მე შობათ არ მაქვს აღქმული. ეს ჩემ ხასიათში ზის. და ვინც ბადრიშნაირად ილაპარაკებს საერთოდ საზოგადოებაში და მითუმეტე სტალიზე, მის მედალი იმიტომ კიდია, რომ მისი ხსოვნა დავიცვა. დიახ.
შენ ჩემ გასაგონად ნუ შეიგინებდა რამდენის გინდა იგინე მე ახლა რას ფიქრობ იცი გვეყოფა ზოგადად თორემ მე ახლა გატყობთ რომ ეს ხუმრობის ხასიათი ზოგადად ხუმრობის ხასიათი გეკარგება სულ ამ თემაზე ხუმრობი და ერთ რჩევას მოგცენ კარგი ნელ-ნელა რო შეეშვათ ბადრიშუბლაძეზე გინებას ხო აი ექვსის მერე რო აღარ აგინოთ მაგალითად ხო შეს ნელ-ნელა შეეშვებით და გამიგებ თავს გადააგდე კაცო მე სულ არ მინდა რომ ვაგინო კაცო არც ექვსის მერე და არც ექვსამდე მაგრამ ხანდე მესის მერე ვითომ გომბეშვები ვახალია თქვენთვის უფრო სასიამოვნო თემაზე გადავიდეთ ბატონო გრიშა სტალინი რომ ეხლა სტალინი რომ წამოაყენოთ პირველი ვის დახვრეტა და რატო არა თუ ახლა დასახვედი ბევრია ერთი კაცი მაგრამ არ არის დასახვედი მაგრამ დროის სიმცირის გამო რომ ჩამოთვლა ეს ხო ვის არ დახვრეტა ის მითხარი გაიგე და უფრო უცბად დავეტევდა რა ჩემი ეს ნივი დასახვედი ვის არ დახვრეტა ვის არ დახვრეტა ხო ისე ბატონო გრიშა სოცხალი რო იყოს ეხა სტალინი გუგული მაღრაძე ეხა სიგარეტის არ მოწევაზე კანონს მიიღებდა მეწოდება სტალინი ნიცაში რო წეს და გუგული მაღრაძე პარლამენტში ბატონო გრიშა ბოლოს ეხა რა მინდოდა რომ ეთქვა თქვენთვის აი მოგვეზრდა ეს ერთფეროვანი ის ვთქვათ გინებები ხო ხო და გადავიდეთ ანეკდოტებზე არა მე მაქვს თქვენთვის გინებების წიგნი ტომი აჰა რო და მინდა რომ გაჩუქოთ ეს გინებების ტომი არ არის გინებების წიგნი არის ეს არის მგონი ცნობილი მოაზროვნების გამონათქვამი ცნობილი მოაზროვნების გამონათქვამი ხდა აქ ეს სპეციალურად თქვენით ასე შიგნით გინებებია აჰა როგორც ბადრიზმე ვანახეთ ამაზე როგორც ბადრი განახეთ ამაზე ხო და მინდა გაჩუქოთ და ანუ ახალი გინებები რო ნახოთ და მე შეამკოთ თქვენი გინდაცო ეს დიდი ბატონო გრიშა დამავისა ანეკდოტს ხო დაგვპირდით ანეკდოტებს სამდენს გინდათ აბა გისმით შეფლეთ ძველი ნასობი კაცი და მითხრა რომ კაცო ეს სტალინი კაი კაცი ყოფილიო კაცო პლანშევსკი ეწებოდა თურმეო მე ვცარი კაცო რა პლანშე წეოდა 1000 ლიტერატურა მაქვს გადაკითხული და 1000 სიბინძურე და გინება მაქვს მოშმენილი და მე არასოდეს არ მინახე რომ სტალინი პლანშე წეოდა და ესა აქ მექცამე იყო არა უკაცო ეხა კინო ნახე მეო ფეისბუქშიო ფეისბუქზე კი არა იმაში ხო ინტერნეტში რა YouTube-ზე ხა YouTube-ზე იქო სტალინის კაბინეტში იყვნენ სტალინი და ჟუკოვიო ხო და თუთუნი ჩაწენაო იმაშიო ჩიბუხშიო ხო და მაგრა ჩაწენაო ისო გაახურა ისო გააღვივაო და ერთი ორი ნაპასირო დააწყა დაფიქრდა რაღაცა და კიდე მოწევა და მიუბრუნდა ჟუკოვსო და უთხრა თავარი ჟუკოვ შტოტო ვაშ პლან ნი ნრავიცი ხო და ალბათ ის პლანი არ ქონდა მიტანილი რომელსაც ყოველთვის ის მე მიქონდა მაგასთან აბა ამაზე უფრო მეტი დოკუმენტია პლანი აერია აი ამ დონეზე ვიკვლევთ ჩვენ სტალინის ფენომენს საქართველოში რა დიდი მადლობა ბატონო გრიშა რომ დღეს ჩვენი სტუმარი იყავით დიდი მადლობა რომ ძალიან ბევრი გვაცინეთ ჩვენც მაყურებელიც დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო ბატონი გრიშა ონიანი